გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით პროფესიებზე, რომელიც თითქმის ყველა ადამიანისთვის შეიძლება საოცნებოდ მივიჩნიოთ, რადგან ძალიან სასიამოვნოა და ხშირად იმაში ფულს ვიხდით, რაც ზოგისთვის სამსახურია. პროფესიონალი ტელევიზორის მაყურებელი. წარმოიდგინეთ, მთელი დღე ზიხართ, უყურებთ ტელევიზორს და ეს თქვენი სამსახურია. ამაში საკმაოდ დიდ თანხებს იხდიან. ასეთ სამსახურზე რამდენი ქართველი იოცნებებ და ალბათ წარმოგიდგენიათ. სინამდვილეში რა ხდება? არსებობს მაყურებელთა პატარა ჯგუფები, რომლებსაც ევალებათ, რომ მთელი დღე სახლში იცხდნენ და უყურონ ფილმებსა და შოუებს Netflix-ზე. დაახარისხონ ისინი კატეგორიების მიხედვით. ამ დახარისხების სამუშაოს კომპიუტერი ვერ ასრულებს, ამიტომ ასეთი ხალხი ძალიან საჭიროა. ძილის მოყვარული. წარმოიდგინეთ, არსებობს პროფესია, როდესაც საკმაოდ დიდ ფულს გიხდიან იმაში, რომ ძვირადღირებულ სასტუმროში მიხვიდეთ და დაიძინოთ. შემდეგ შეაფასოთ რამდენად კომფორტულია აქ ძილი, ანუ რამდენად კმაყოფილი დარჩით მდიდრული საწოლით. გონი ამაზე ადვილი და სასიამოვნო არაფერია. ჰელსინკში ერთ-ერთი სასტუმროს მეპატრონე ეძებდა ძილის მოყვარულ ადამიანს. სქესს მნიშვნელობა არ ჰქონდა. არჩეულ ადამიანს უნდა შეემოწმებინა, თუ რამდენად კომფორტული იყო მისი სასტუმროს ნომრების საწოლები. ერთადერთი პირობა, რაც დასაქმების მსურველებს მოეთხოვებოდათ, ეს იყო ფინური და ინგლისური ენების ცოდნა. პინგვინების გამსწორებელი. პინგვინების გამსწორებლის პროფესია პოპულარულია ანტარქტიდაზე. მისი მთავარი მიზანია ცნობისმოყვარე პინგვინების სიცოცხლე შენარჩუნება. რაში გამოიხატება ეს? პინგვინები ხშირად აყოლებენ თვალს თვით მფრინავს, რის დროსაც ზოგიერთი მათგანი ზურგზე ეცემა. მათი ბუნებიდან გამომდინარე კი ადგომა დამოუკიდებლად არ შეუძლიათ, რის გამოც ბევრი მათგანი იღუპება. პინგვინების გამსწორებლის მოვალეობა სწორედ ასეთ დროს მათი წამოყენება და დახმარებაა. მგზავრების მიმწოლი. ჩინეთში არსებობს მეტად უცნაური პროფესია, მეტროს მგზავრების მიმწოლი. პიკის საათებში საშინლად გადატვირთულია მეტრო, ამიტომ მიმწოლის მიზანია დაეხმაროს ხალხს, რათა უფრო მეტი ადამიანი შევიდეს ვაგონში და თანაც ისე, რომ არავინ დაზიანდეს. ცრემლების გამყიდველი. აზიის ქვეყნებში ფართოდაა გავრცელებული პროფესია ცრემლების გამყიდველი. ეგრეთ წოდებული დამტირლები. ის გულისხმობს ადამიანის დაქირავებას საკუთარ მიცვალებულზე დასატირებლად. ანაზღაურება დამოკიდებულია ტირილის სიმძიმესა და სცენარზე. ასე მაგალითად, მხოლოდ ტირილი 1 მონეტა ღირს, ტირილი და კვირილი ერთად 3 მონეტა. ლოყების დახოკვა, ტანსაცმლის შემოხევა და სხვა უფრო მძიმე სცენარები გაცილებით უფრო ძვირია. შეიძლება არ იცით, მაგრამ ასეთი პროფესია საქართველოშიც იყო ძალიან პოპულარული. მთელი ქვეყნის მასშტაბით თითქმის ყველა ქელახში მიხავდათ ხოლმე. რაც უფრო ემოციური იყვნენ დამტირლები, მით უფრო სამაყო ქელახი გამოდიოდა. საცობიდან გაღწევა. ჩინეთში მეტად უცნაური მომსახურება არსებობს. შესაბამისი ანაზღაურების სანაცვლოდ საცობში ყოფნის დროს თქვენ შეგიძლიათ დაუკავშირდეთ სპეციალურ სერვისს, რომელიც ორ ადამიანს გიგზავნით. ერთი მათგანი მოტოციკლეტით დანიშნულების ადგილზე მიგიყვანთ, ხოლო მეორე სადგომზე წაიყვანს თქვენს ავტომობილს. წარმოიდგინეთ, რამდენი ხანი უწევთ საცობში დგომა ასეთი სერვიზი, რომ შემოიღეს. პროფესიონალი ჩამხუტებელი. 2016 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩახუტების სერვისი შეიქმნა. ჩახუტების დაქირავების იდეა გულისხმობს სტრესისა და დაძაბულობის შემსუბუქებას ჩახუტების საშუალებით. იგი პირველად იაპონიაში ჩამოყალიბდა, თუმცა შემდეგ ჩრდილოეთ ამერიკაში გადაინაცვლა, საიდანაც მთელ მსოფლიოში გავრცელდა და დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებად პროფესიად ითვლება. ქალებსა და მამაკაცებს ფულის გადახდის შემთხვევაში შეუძლიათ პროფესიონალი ჩამხუტებელი გამოიძახონ. ჩახუტებაში არ მოიაზრება არანაირი სექსუალური კავშირი. ის ძალიან პოპულარულია დაქორწინებულ ქალებში, რომელთა ქმრებიც სამსახურის გამო სახლში ყოფნას ხშირად ვერ ახერხებენ. პროფესიონალი ჩამხუტებლის გამოძახება 1 საათი დაახლოებით $80 ღირს. როგორც ჩახუტების სერვისის წარმომადგენელი აცხადებს, ჩახუტების სურვილით კომპანიაში 1 კვირის განმავლობაში 200 ადამიანი მაინც რეკავს. შოკოლადის მწარმოებელი. შოკოლადის მწარმოებლის მთავარი მოვალეობაა შოკოლადის ახალი რეცეპტების შექმნა. ის პასუხისმგებელია საუცხოო განსხვავებული გემოს მქონე და გემრიელი ტკბილეულის შექმნაზე. ეს პროფესია თავისი არსიდან გამომდინარე მოითხოვს კრეატიულობას, თუმცა ჩემი აზრით არ ამგონია ადვილი იყოს ახალ-ახალი შოკოლადების გამოგონება. პროფესიონალი მოგზაური. წარმოიდგინეთ, გიშვებენ სამოგზაუროდ, გიფინანსებენ ყველაფერს. და თქვენ უბრალოდ უნდა შეაფასოთ როგორი იყო ეს ყველაფერი. ამას ხომ ხალხი ისედაც აკეთებენ, როდესაც მაგალითად შვებულებაში მიდიან. ვის არ სურს რომ მუდამ შვებულებაში იყოს? 2009 წელს The Big Trip.com-მა გამოაცხადა ვაკანსია მოგზაურზე. გამარჯვებული 12 კვირით ამერიკაში გაგზავნეს, რათა ემოგზაურა და ბლოგები დაეწერა. მას უფინანსებდნენ მთლიანად მოგზაურობას და სრულ დაზღვევას. რიგის დამკავებელი. პოლონეთში არსებობს ეგრეთ წოდებული რიგის დამკავებლის პროფესია. კერძოდ, როდესაც დიდი ხნის განმავლობაში გიწევთ რიგში დგომა, შეგიძლიათ სპეციალური ადამიანი დაიქირავთ, რომელიც თქვენს ნაცვლად დაიკავებს რიგს. ყველის მსმენელები. როგორ უნდა მოусმინო ყველს? ან რა არის ეს საერთოდ? ალბათ გსმენიათ რამხელა მნიშვნელობა აქვს პარმეზანს იტალიელებისთვის. ამიტომ მის მომზადებას განსაკუთრებულად უდგებიან. ქარხნებში იდეალური სმენის მქონე ადამიანებს ქირავენ. მათი სამუშაოა მოусმინონ ყველს, როდესაც ვერცხლის შაქუჩებით მიუკაკუნებენ. ეს არის ერთადერთი რამ, რაც მათ ევალებათ. უსმინონ და უსმინონ. ყველს 3 წლის განმავლობაში ინახავენ და რაც უფრო მწიფდება, უფრო ხმამაღალ ხმას გამოსცემს. სასრიალოების შემოწმებელი. კომპანიამ First Choice-მა საყოველთაო აღიარება მოიპოვა მას შემდეგ, რაც სასრიალოების შემოწმებლის საუკეთესო კანდიდატურის საპოვნელად შეჯიბრი მოაწყო. ერთადერთი მოთხოვნა იყო, რომ დასაქმების მსურველს სიმაღლის შიში არ უნდა ჰქონოდა. შეჯიბრში 2 გამარჯვებული გამოვლინდა, რომელთა ხელფასი $20,000 შეადგენდა. მათთან 6-თვიანი კონტრაქტი გაფორმდა. ეს კომპანია მის სფეროში ერთ-ერთი წარმატებულია მთელ მსოფლიოში. ისინი პარკებისთვის ამზადებენ სასრიალოებს. იმისთვის, რომ კარგი რეპუტაცია შეინარჩუნონ, მათ მუდმივი კონტროლი უწევთ. დაქირავებული შემოწმებელი ადამიანები მუდამ ქალაქიდან ქალაქში მოგზაურობენ და სრიალებენ, ანუ ამოწმებენ. მათი ხელფასი ძალიან მაღალია. მოგზაურობასთან დაკავშირებულ ხარჯებს კი კომპანია ანაზღაურებს. ხო მართლა, ატრაქციონის შემოწმებაში რამე ინჟინრული შეფასება არ იფიქროთ. მათ უბრალოდ უნდა ჩამოსრიალდნენ და თქვან, მოეწონათ თუ არა. პირადი კუნძულის მომვლელი. ჩვენს პლანეტაზე არსებობს მარტოსული კუნძულები. ცივილიზაციიდან ძალიან შორს. გავრცელებული ტრენდია, რომ ძალიან მდიდარ ხალხს საკუთარი კუნძულები აქვთ ოკეანეებში. ზოგ ადამიანს ძალიან უმართლებს და ირჩევენ ამ პრივილეგირებული სამუშაოსთვის. მოვალეობაა ძვირადღირებულ ულამაზეს კუნძულებზე დროის გატარება, რაც ბევრი ადამიანის ოცნებაა. თანაც ეს ყველაფერი დიდი ანაზღაურების სანაცვლოდ. კუნძულის მეთვალყურე. ეს სამსახური წინა შემთხვევას გავს, თუმცა გაცილებით მაღალ დონეზეა აყვანილი. კონკრეტულად ეს სამსახური მთელ მსოფლიოში აღიარებული იყო როგორც ერთ-ერთი საუკეთესო, რაზეც ალბათ არავინ ითხოვდა უარს. მსოფლიოს საუკეთესო ვაკანსია ქუინსლენდის შტატის მთავრობამ 2009 წელს გამოაცხადა და ანაზღაურების სახით $150,000 დააწესა. საინტერესოა $150,000 სანაცვლოდ რა უნდა გაეკეთებინა ადამიანს. დასაქმებულს 6 თვის მანძილზე ტროპიკულ კუნძულზე, ჰამილტონზე, ოკეანის სანაპიროზე მდებარე $1,000,000 ღირებულების ვილაში უფასოდ უნდა ეცხოვრა. მეთვალყურეს უნდა სწოდნოდა მინიმალური სადურგლო საქმე, წყალგაყვანილობა, მებაღეობა, კომუნიკაცია, მენეჯმენტი. კარგად უნდა აეთვისებინა კუნძულის ფლორა და ფაუნა. ეს ყველაფერი რაიმე რთულად არ მოგეჩვენოთ. დაახლოებით იმ დონეზეა საუბარი, რაც საკუთარი სახლის ეზოს მოვლა სჭირდება. ასევე დროდადრო უნდა დაეთვალიერებინა 5-ვარსკვლავიანი სასტუმროები. თევზები გამოეკვება, მარჯნის რიფებს დაკვირვებოდა და რაც ყველაზე მთავარია, ემართა პირადი ბლოგი, ანუ დაეწერა რასაც ნახავდა და განიცდიდა. ვაკანსიის გამოცხადებისთანავე დამსაქმებელს სამუშაოს მაძიებელთა მთელი რაზმი მიაწყდა. განაცხადი შექმნა ყველა ეროვნების ადამიანს, თუმცა იღბლიანი მხოლოდ ბრიტანელი ბენ საუთჰოლი აღმოჩნდა. 3 წლის შემდეგ BBC News-ისთვის მიცემულ ინტერვიუში ბენმა განაცხადა, რომ სოფლიოში საუკეთესო სამსახური იმაზე რთული აღმოჩნდა, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანდა. ბენს უამრავი ადგილის მონახულების შემდეგ ნანახის ფურცალზე გადატანა უწევდა, რაც ძალიან დამღლელი იყო. ამას ისიც დაემატა, რომ წყლის მოტოციკლით სეირნობისას შხამიანმა მედუზამ ირუკანჯიმ დასუსხა. სოფლიოში საუკეთესო სამსახურმა ბენის შეყვარებული დააკარგვინა, თუმცა შემდეგ ნამდვილი სიყვარულიც აპოვნინა. არასოდეს მეგონა თუ საცხოვრებლად ავსტრალიაში დავრჩებოდი, მაგრამ აქ სოფი გავიცანინდა და ყველაფერი შეიცვალა. სოფლიოში საუკეთესო სამსახურმა ნამდვილად სიყვარული მაპოვნინა, ამბობდა საუთჰოლი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, შეგიძლიათ აჩვენოთ თქვენს მეგობარს და ამაში ხელს ვერაფერი შეგიშლით. ხო, კიდევ ერთი რამ. YouTube-ერობა და ვიდეოს მონტაჟი შეიძლება ვინმესთვის იყოს საოცნებო სამსახური. ამიტომ გამოწერის ღილაკზე დაჭერით შეიძლება ვინმეს ოცნებასაც კი უხდენთ.